მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან თქვენთვის საბა გუჯაბიძე მუშაობს. რუსი ოპოზიციონერი ალექსეი ნავალნი მომდევნო ორი წელი დაruatვე პატიმრობაში იქნება გადაწყვეტილება მოსამართლემ ცოტა ხნის წინ გამოაცხადა. სასამართლომ ნავალნის სასჯელად 3 წელი და 6 თვე მიუსაჯა, თუმცა ნავალნი ამავე ბრალდებაზე პატიმრობაში უკვე იმყოფებოდა 10 თვის განმავლობაში, რის გამოც მისი სასჯელი ვადა შემცირდა. სასამართლოს ხდომაზე ალექსეი ნავალნი საკუთარი სურვილით გამოაცხადა, ის ხდომათა დარბაზში ღიმილი ჩევიდა. სასამართლოს შენობასთან კი აქცია მიმდინარეობდა, სადაც რუსმა სამართალდამცავებმა 100 მეტი ადამიანი დააკავეს. ვლადიმირ პუტინის მთავარი კრიტიკოსის დაკავების გამო რუსეთში პროტესტი არ წყდება. აქციები იმართება რუსეთის სხვადასხვა ქალაქებში. ხოლო ჩაბატკვირას რუსმა სამართალდამცავებმა აქციის 5000-ზე მეტი მონაწილე დააკავეს. დაკავებულთა შორის მხარდამჭერებთან ერთად ნავალნის გუნდის წევრებიც არიან. ალექსეი ნავალნი რუსეთში 17 იანვარს დააკავეს, მაშინ როცა ის გერმანიიდან რუსეთში ჩაფრინდა. გერმანიაში ახალგაზრდა რუსი პოლიტიკოსის სამკურნალოდ რამდენიმე თვის განმავლობაში იმყოფებოდა. ის იქ საბჭოთა დროინდელი ნერვული აგენტით ნოვიჩოკით მოწამლის შემდეგ კომაში მყოფი ჩაიყვანეს. გერმანელმა სპეციალისტებმა ჩატარებული კვლევების შემდეგ დაადასტურეს, რომ ნავალნი სწორედ ნოვიჩოკით მოწამლეს. დასავლეთის ბევრმა ქვეყანამ რუსეთს ამის გამო სანქციები დაუწესა, თუმცა კრემლი ამ დრომდე ბრალს არ აღიარებს. ნავალნის ბრალით აღლითობაში და პირობითი მსჯავრის დარღვევა შეედება. ის ჯერ კიდევ გერმანიაში იმყოფებოდა, როცა რუსეთის საგამოძიებო ორგანოებმა მას ბრალი დაუმძიმეს. კრემლი მაშინ ამბობდა, რომ თუ ნავალნი რუსეთში არ დაბრუნდებოდა, მას ეძებნა ინტერპოლით დაიწყებოდა. დასავლეთი რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმირ პუტინს ახალი სანქციებით ემუქრება, თუმცა კრემლში ამბობენ, რომ პუტინს არ ჰქონდა ინფორმაცია ნავალნისთვის ბრალის წაყენების შესახებ. ამერიკის სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი ამბობს, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია რუსეთის წინააღმდეგ ზომებს განიხილავს. დასავლეთის მორიგის სანქციების მოლოდინში რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო შიდა საქმეებში ჩარევაზე საუბრობს. განცხადება ლავროვის უწყებაში რამდენიმე საათის წინ გაკეთდა. სამინისტროს პრესსპიკერის მარია ზახაროვას ინფორმაციით, სასამართლოს შენობასთან, იქ სადაც ნავალნის სასამართლოს ხდომა იმართებოდა, დიპლომატიური ავტომობილები იყვნენ გაჩერებული. ზახაროვა ამბობს, რომ ეს კიდევ ერთი მაგალითია იმის, რომ დასავლეთი რუსეთის შიდა საქმეებში ჩარევას ცდილობს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი კი ამბობს, რომ ნავალნის ნოვიჩოკით მოწამლის შესახებ სანდო მტკიცებულება არ არსებობს. ლავროვმა შვედ კოლეგასთან საუბრის დროს ასევე თქვა, რომ დასავლეთს არაერთი ბრალდების მიუხედავად დამამტკიცებელი დოკუმენტაცია იმის შესახებ, რომ ნავალნი რუსეთში ნოვიჩოკით მოწამლეს არ მიუღია. შეგახსენებთ, რომ სპეციალური დასკვნა ნავალნის მოწამლასთან დაკავშირებით, როგორც გერმანიამ, ასევე სხვა ევროპულმა ქვეყნებმაც გამოაქვეყნეს, მას შემდეგ რაც ისინი რამდენიმე თვის განმავლობაში იკვლევდნენ ნივთიერებას, რომლითაც რუსი ოპოზიციონერი იყო მოწამლული. Никакой информации, которая реально показывала бы обоснованность обвинений в адрес российского руководства, я подчеркну, не было нам предоставлено. რუსეთთან ერთად ამერიკის ყურადღების ცენტრში ამ მაინმარით, სადაც სამხედრო გადატრიალება მოხდა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამბობს, რომ შტატები მაინმარისთვის სანქციების დაწესებას განიხილავს. თითქმის 10 წელია ბირმელი ხალხი თანმიმდევრულად მუშაობს იმაზე, რომ ქვეყანაში არჩევნების სამოქალაქო მართლობა და ძალაუფლების მშვიდობიანი გადაცემა დააწესოს. განაცხადა პრეზიდენტმა ბაიდენმა, მან ასევე დასძინა, რომ ამერიკა მაინმარს, რომელიც 1999 წლამდე ბირმის სახელით იყო ცნობილი, დემოკრატიული პროცესების დაწყების შემდეგ სანქციები მოუხსნა. ამ პროცესის უკან შეტრიალება მოითხოვს სანქციების კანონებისა და უფლებამოსილების დაუყოვნებლივ გადახედვას. ნათქვამია თეთრი სახლის განცხადებაში, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებსაც იგივე ნაბიჯის გადადგმისკენ მოუწოდებს. განცხადება გაავრცელა ამერიკის სენატმაც, სადაც ნათქვამია, რომ კონგრესი მზადა ითანამშრომლოს თეთ სახლში ახალ ადმინისტრაციასთან სიტუაციის მოსაგვარებლად. მაინმარში მომხდარი სამხედრო გადატრიალება ბრიუსელმაც დაგმო. ევროპის კავშირის ლიდერებმა დაკავებული სახელმწიფო ლიდერების დაუყოვნებლივ გათავისუფლება მოითხოვეს. ანალოგიური განცხადება გაკეთდა ბრიტანეთში, ავსტრალიაში და მსოფლიოს ბევრ სხვა ქვეყანაში. კაპიტანი მური, რომელმაც ერთი წლის წინ მსოფლიო ყურადღება მიიპყრო, გარდაიცვალა. ინფორმაცია ოჯახმა ცოტა ხნის წინ გაავრცელა. მური ბრიტანეთის მეორე მსოფლიო ომის ვეტერანია, რომელმაც 2020 წელს პანდემიასთან საბრძოლველად მილიონობით ბრიტანული ფუნტი მოიზიდა. ქოლმოქმედებით შეგროვებული თანხა ჯანდაცვის მუშაკებს მოხმარდათ, ექიმებს, რომლებიც პანდემიის წინა ხაზზე იბრძოდნენ. მური 100 წლის იყო და ის COVID-19-ით გარდაიცვალა. ახალი კორონავირუსი მას 22 იანვარს დაუდასტურდა. მკურნალობის მიუხედავად კაპიტნის გადარჩენა ექიმებმა ვერ შეძლეს. ტომურს თანხლები და ავადები ვიც ჰქონდა, ის პროსტატასა და კანის კიბოზე მკურნალობდა. ოჯახი ამბობს, რომ მურს ვაქცინა არ ჰქონდა გაკეთებული, რადგან წამლები, რომელსაც ის იღებდა, ვაქცინასთან შეუთავსებელი იყო. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. შემოგვერთი ჩვენს ვებგვერდზე www.ameriki-khma.com, ასევე ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. მადლობა, რომ გვიყურებთ. დროებით.